კამარ ჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. ყველას გვენთან არის ირაკლი, ხოლო ჩემი არხია YouTube-ზე კონცე HD. შემოგვიერთდით, გააკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოტოვებთ რაიმე ახალ და საინტერესო ვიდეოს. მინდა დღეს წარმოგიდგინოთ AliExpress-დან გამოწერილი პროდუქცია და ეს არის Vugestar-ის ფირმის 2017 წლის მოდელის, ანუ პატარა ჩანთა, ანუ მე გამოვიწერე ჩემი action კამერის აქსესუარების ჩასაწყობად. არის პატარა მოსახერხებელი და თქვენც, რა თქმა უნდა, თუ მოგეწონებათ, შეგიძლიათ თქვენც გამოიწეროთ და ანუ მოათავსოთ თქვენი ნივთები, რისთვისაც ჭირდებათ და გინდათ რომ გამოიყენოთ. აქვს ამ მოდელს 3 ფერი, თუმცა არ მახსოვს რომელი ფერი გამოვიწერე და ანუ ნახოთ თქვენთან ერთად, ანუ აქ შავი ფერი, კარიჩნი ფერი და ღია ქვიშის ფერი. აი მეტი არაფერი არ არის ამანაჩი. აი თავისი ემბლემა ვუგესტარი და RQ კოდი, რომელიც შეგვიძლია მოუძებნოთ ინტერნეტ მაღაზიაში და გამოვიწეროთ. აი ორი არის. Ну визуалურად უკვე მომწონს, ძალიან კარგად გამოიყურება, თუმცა რამდენად გაუძლებს ეგ კიდე ხმარების პროცესში გამოჩდება, თუ ანუ გაუშვებს ფერს თუ არა ეს ჩვენი ჩანთა. აი აქვს 1 ჯიბე, აი მეორე ღია ჯიბე, რომელთან შეგვიძლია იმით გავხსნათ. ნახოთ მესამე ვენიერია, შეგვიძლია მოვათავსოთ კამერა, ან ტელეფონი, ან პატარა წიგნაკი და ერთი პატარა ჯივე. აი კარგი ჩანთა ვუგესტარის, ხარიხს ნამდვილად ჯერჯერობით არ უჩივი, ძალიან კარგად და ხარისხიანად დამზადებული. შეგიძლია გამოიყენოს ორივე სქესის წარმომადგენლებმა, როგორც მამაკაცმა, ასევე ქალმაც და გააჩნია ნურისთვის გამოიყენებთ. აი ესეთი ჩანთა მეგობრებო, იმედია მოგეწონა თქვენ ეს ვიდეო. შემოგვიერთდით კონცე HD-ს არხზე, გააკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოგრჩებათ რაიმე ახალი და საინტერესო ვიდეო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.